Urapasemen sa parlamento umraule sobashe eurocaușiri sumaglesi armomadgen list filișim irgan hurțele bulibne vizitis șegeame baspirda pira eterși temaze saubars la parlamento umraule sobis certan sa procedură comitetis tauci domare stangavagzele replica da ghișul este bapirda pira eterși camar jobabato noi reclimat lubaga dat sema și monațile obistuis. Vătăneul Irakli, rămâne nimic de adresat în găhurtul celei bune vizite, Shea Jama, Joseph Borilma, îi saubrob stromba, da, peuri, da, arisclau gasa câte beli, thormeti prioritatea este bolom de, da, să mac opile blat. Asevem, scuada scua, să câte trebuie am axulep să gîi, na, uradrebas, să cutar șepa să bepși. Mai interesant, da, aris tavari, na, xaunili, Joseph Borilma, sam când scuada bășii să parlamentul umbraule subistuis. Rogor, credeau tot cu un adres de gomare obit, tormeti recomandații și sunt lebi status. Tia Hrace, eheba, tormeti recomandații, că da, pierdau it step, israt, sa set, cu ce dare bit tuladia, da, concretul la ce s-a strule beliari, mi-e picrop, am imartul lebit, arana eri problema, tormeti rezoluție, tormeti u casravat recomandații, și sunt lebi zgzaze, am progresi în araperi ar da udgeba. Cu un rogorț mogehsenebat, ehla, mim dinare, obsair tot, polo etap ziari, si give, deoligarchizația standaca și rebuli, samok medogegiști, kegmisa, se tocat sa bolo, șemușa oebada, tamtkiceva, anu, amasa sa hausni, imito mesarie, tertim tavari, razet hleba, holmi, apelireba, rodesa s recomandacie, gaica, ikara nairia, se tocat concretica, are cu amasa standaca și rebit. Ჩვენ მაშინ ავიღეთ ის უკრაინული მოდელი, რომელიც თვითონ ევროკავშირის მიერ იყო მოწონებული და უმაღლესი შეფასება ჰქონდა და სწორედ რომ მათ სულისკვეთებაში ჩამჯდარიყავით, ავიღეთ ეს მოდელი. Თუ მე რატომღაც აღმოჩნდა რომ ეს მოდელი არ ჩვენთვის, არც უკრაინისთვის, არც მოლდოვასთვის არ ვარგოთა და მაშინ მივეცით ასე ვთქვათ შემდგომი შეკითხვა რომ როგორი ასე ვთქვათ მიდგომა მათთვის მისაღები და სწორედ მათ მიერ მიღებული ასე ვთქვათ მიდგომებიდან გამომდინარე როგორც უკვე იცით, დაახლოებით ორ კვირაში ეს პრემიერ-მინისტრმა განაცხადა, საბოლოოდ ეს სამოქმედო გეგმაც შედგება. Რამოდენიმე საკითხი იყო, მათ შორის სასამართლო რეფორმასთან დაკავშირებით, საარჩევნო კოდექსთან დაკავშირებით და აქაც საკითხები აი ამ სექტემბერი მაქსიმუმ არ დაჭირდება სექტემბრის ბოლომდე, ყველა ეს საკითხი ბოლომდე იქნება მიყვანილი. Რჩება ერთი საკითხი ჩვენი შიდა პოლიტიკური ბრძოლა. Rau, o tamși de politicul Gamsarebul Bzolas, romelii s-ar sata eurocapșiri statusii, are speculații, tavari sakit. Tore, valde bule bebi, rasat, cuia da zogadat, kvehanis progresi, kvela mi martulebit, are stval și sacemi, da amas Europa hedaps, imito mari romisi niambo ben rom, radkma unda sakartvelo unda ios, europuli ojahiste, imito heda ben rom, garda am și de politicuri, naționaluri, tristes rigisa, არსებობს კიდე რეალური ცხოვრება და რეალური პროგრესი საქართველოსი და ის რეალობა რომ საქართველო არა მარტო ამ ეგრეთ წოდებული ტრიოს უკრაინა მოლდოვა ნუ ახლა გასაგებია უკრაინაში ომია და სხვა ვითარება აბსოლუტურად არამედ უკვე ბევრი კანდიდატი ქვეყანაზე გაცილებით წინალი მთელ რიგ საკითხებში ამიტომ ეს არის ის რეალობა რომელსაც ძნელია რომ თვალი არ გაუსწორო მაგრამ არის მეორე რეალობა რომ რადიკალური ოპოზიცია სპეკულირებს აი ამ ასე ვთქვათ სტატუსის მიღება არ მიღების საკითხით და მათი მთავარი მიზანი ამ შემთხვევაში არის რომ სტატუსის მიღება მოხდეს ოღონდ არა ამ ხელისუფლების პირობებში აი ამას ვერაფერს ვერ მოუხერხებს ვერც ბორელი ვერც ქართული ოცნება და ვერც ერა რა შეეხება პრეზიდენტის იმპიჩმენტს, იმიტომ ეს ალბათ შემდეგი კითხვა იქნება. Გასაკვირველია. Აქაც სურათი ნათელი არის. დიახ, აქაც სურათი ნათელი არის. Prezidenti mizan mimartulat უკვე დიდი ხანია წავიდა კონსტიტუციის დარღვევაზე. Prezidenti დიდი ხანია ამ პოლიტიკური თამაშის ნაწილი გახდა. აი ამ სპეკულაციების ნაწილი გახდა. Da, prezidenti, როდესაც ხდება პოლიტიკური თამაშის და სპეკულაციის ნაწილი, ის ამ ის პარალელურად კიდევ მუდმივად არღვევს კონსტიტუციას. Ეს ხო პირველი შემთხვევა არ იყო. Და უკვე შეუძლებელი არის, რომ ქვეყანაში კონსტიტუცია ესე ფერქვეში ტელებოდეს და ამაზე სამართლებრივი რეაგირებაც არ მოახდინო. Მან ხო კარგად იცის, რომ ამით ამწვავებს ვითარებას, მაგრამ შეგნებულად მიდის ამ ნაბიჯზე და რა თქმა უნდა, ყველას ფარად აქვს აღებული, რომ მე ევრო, ასე ვთქვათ, ინტეგრაციის გზაზე გადადგმული ნაბიჯებისთვის ვაკეთებ ამას. Არადა
prezidenti zustat ahmovanebda im gzavnilebs, ra gzavnilebitats iqo mteli amkhnis ganmavlobashi da aris dakavebuli natsionaluri mozdraoba da radikaluri opozitsia. Sori iqo ro ar mugadniches statusi, tuntsa evrokavshima tkva ro sakartvelos ratkma unda kargat konda shesulebuli mteli rigi ase tkvat valdebulebebi da garkuulcilat usamartloba iqo, rodesats ukrainas da moldovas mienicha da sakartvelos ar mienicha da dghesats აგრძელებს ნაციონალური მოძრაობის, ასე თქვა, აი ამ და მათი ლობისტების დამკვიდრებულ აი ამ ნარატივს, რომ ქართველი ხალხი იმსახურებს და სახელმწიფო და მთავრობა თურმე არაფერს არ აკეთებს. ბატონო ირაკლი, უშუალოდ ევროპელ ლიდერებთან შეხვედრის დროს რაღაცნაირად შეიძლება გაიგეთ სალომე ზურაბიშვილს, რომ დაეზიანებინა კანდიდატის სტატუსის მიღების პროცესი. Nachet ra განცხადებები შეიძლება გაეკეთებინა. Მე ვთქვი ის ორი განცხადება, რა განცხადებაზეც არის აგებული მისი განცხადებებიც და რადიკალური ოპოზიციის განცხადებებიც. Მათ დაინახეს ახლა რაღაცნაირად რომ საქართველოს მაინც გინდა არ გინდა ამ რეალური მოცემულობიდან გამომდინარე უჩნდება რეალური შანსი რომ დაკმაყოფილდეს ობიექტურ სიმართლეზე დაყნობით ეს სტატუსი მოგვენიჭოს ჩვენ და ახლა დაიწყო ასე ვთქვათ ეს ცდელობები რომ მე მომაწერეთ ეს ყველაფერი და ისევ ეს პროპაგანდისტული სკასული ხო რომ ჩვენ აგერ სალომე ზურაბიშვილის ხათრით არის და ამ რადიკალური ოპოზიციის მოთხოვნით და ხალხის ხათრით არის თორე თავრობა რა შუაშია ეს არის მავნებლობა რაც კეთდება საქართველოს წინააღმდეგ და ეს არის პლუს ამას ამ პოლიტიკური აი ამ პოლიტიკური ქმედებების გარდა ეს ყველაფერი ხდება საქართველოს კონსტიტუციის უხეშად დარღვევით დაყოლილი ამაზე ყველა იმიტომ რომ ეს ოპოზიცია სამწუხაროდ არის იმ მდგომარეობაში რომ არანაირი შანსი არ აქვს დემოკრატიული არჩევნებისა აქვს რაღაცა ეს უსუსური ლოზუნგები ძირითადად რუსულზე აწყობილი თან რომელ ოპოზიციას რომლის ხელშიც რუსეთმა საქართველოს ყველაზე მეტი ზიანი მიაყენა ყველაზე მეტი ტერიტორია წაართვა ყველაზე მეტი ობიექტები გადასცეს რუსეთს და რა ვიცი რაც კი შეიძლებოდა ყველაფერი უბედურება რუსეთის სასარგებლოდ ამ იმ ხელისუფლებამ დამარცხა პრეზიდენტის იმპიჩმენტის პროცედურას რომ დაუბრუნდეთ რომელიც დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში პირველად ხდება ქართული ოცნების ინიციატივით მას შემდეგ რაც მთავრობის უარის შემდეგ სალომე ზურაბიშვილი მაინც გაემგზავრა დასავლელ ლიდერებთან და შესახვედრად. ამ შეხვედრების ჩატარების შემდეგ როგორი პოზიცია არის ქართული ოცნება, როგორი პოზიცია ქართულ ოცნებაში? ამ შეხვედრებით დაზიანდა თუ პირიქით რაიმე სარგებელი მიიღო ჩვენმა ევროინტეგრაციის კურსმა? იმ სწრაფვამ რომ ქვეყანა წლის მიიღოს კანდიდატის სტატუსი. მოდი საკითხი გავყოთ ჩვენ. Ჩვენ კონსტიტუციის დარღვევაზე ვსაუბრობთ თუ ვიზიტის წარმატებულობას. Ეს არის ორი სხვადასხვა რამ, აბსოლუტურად. აი აქაც არის სწორედ ის, რომ ჩვენ საქართველოში მიგვაჩნია, რომ ყველაფრის აღრევა შეგვიძლია იმის და მიხედვით, ვის იმ მომენტში რა გვაწყობს. ხა თქვენზე კი არ ვსაუბრობ, ზოგადად ვლაპარაკო. აქედან გამომდინარეა, სწორედ როდესაც კონსტიტუციაში სულ სხვა რამე წერია და შენ აკეთებ სულ სხვა რამეს, იმიტომ რომ შენ დღეს პოლიტიკურად ფიქრობ, რომ ესე მაწყობს, ეს საბოლოო ჯამში კარგად არ იმოქმედებს არც ერთ საკითხზე და არც მეორე საკითხზე. და სალომე ზურაბიშვილის ვიზიტი ვერ იქნება გადამწყვეტი საქართველოსათვის სტატუსის მინიჭება არ მინიჭებასთვის, მაგრამ გადამწყვეტი იქნება პოლარიზაციის გაღრმავებისათვის და შემდგომი პოლარიზაციის, ასე ვთქვათ, გაშლისათვის. ამიტომ პრეზიდენტმა კეთილი ინებოს და თავისი კონსტიტუციური ფუნქციები შეასრულოს. Და ნუ იქნება დაპირისპირებული და ჯინაში ჩამდგარი აღმასრულებელ ხელისუფლებასთან, თავრობასთან, რომელიც საქართველოს კონსტიტუციით არის ერთადერთი ის კონსტიტუციური ინსტიტუცია, რომელსაც ევალება ქვეყნის საშინაო და საგარეო პოლიტიკის შემუშავება და წარმართვა. მაგრამ ის ამას არ ეგუება. იმიტომ არის სულ სხვა პოლიტიკურ რელსებზე გადაყვანილი. Და უღირს მას კონსტიტუციის დარღვევა ამის გამო და გონია რომ რაიმე სიკეთეს აკეთებს. ის აკეთებს სიკეთეს ამ შემთხვევაში იმ რადიკალური ოპოზიციისათვის, რომელიც მთელი ამ ხნის განმავლობაში მხოლოდ ფარისევლობით არის დაკავებული და რეალურად მათ რა თქმა უნდა არ სურთრო ამ ხელისუფლების პირობებში კიდევ ერთი პროგრესი მიიღოს საქართველო. დააგუდით ამ ოპოზიციას.
Arsetim șenebloba armosot, arseti economic urizrdisma cenebeli armosot, arseti raimet armateva sakartvelosi armosot. Imitom eseni emzadebian, imistis rob, ramenairat, kveqanashi tsuda tsavide sakme, rom ikneb shansi gauchtet momavali archonebistvis. Mobilizeba. Mă interesează tkveni poziția midis tu ara martueli gundi atsarmoebs tu ara akhla konsultatsieebs kolega deputatebtan imistvis rom es asi khma mogrodes parlamentshi. Aravistan ar vapirebt konsultatsieebis gaçevas mitumetes am sakitkhse da getqvit rato. Imitom rom ak ide vistan unda gaučobt khai natsionaluri mozraoba, kho? Teli es pariseuluri bude. Problemul este că Debdero, Salove, Zurabișvili, Aris, Rusetis, agenti, e ca ironul ăla, trase zahten, magas, Gurgavi, Meorep. Și tu liderul Rusetis, agenti, e ca ce o art, Rusul i-a heli supleba. Dar Rusetis, agenti, președinte, e ca Moviuanet, heli supleba. E ca maga, e ca dacă e dit elementarul ăla, ragur manipulație, e ca maxacme. E ca mie, e ca șansiro, Rusetis, agenti, gagdom, președinte, stanam de bobida. Magram arafer sarizaven, imitom ki ara mashinas tqvils itsaqte, dghesas tqvils itsaqte, khvalas tqvils itqia. Magratan chven kavshiri ara gvak. Ertad-erti chven rats gvinda, ro am kveqanashi ertkhel da samudamet konstitutsiuri tsesrigi arsebobdes da qela pativs semdes amas da tavisi politikuri dghis tsesrigis mikhedvit arirgebdes am konstitutsias. Prezidenti ikneba tu nebismieri sva. Aia s-ar fi smișnulovat. Es ar ar ianti Europului gza. Europa imitom ședga, rompate vise si ketchel de sa mudamut canonips, da mudam ese politicuri, asa tkvat, speculații, sagani are cu voi la pili, rogor sa cartelul. Matloba gata se mașimu na cile obisnuis. Moambi șechit, pasirac, lichada ghișului sa vreo ceduru, sa ketchta comitetist, au judomare, ne pasu hobda, da nu